მეგობრებო, ესენი დაგვრჩა, ესენი. და ახლა გადავშალოთ შემდეგში. და ესა ჩემი ნამდვილი კლასელები. აი რა ლამაზად გამოვიყურებით. აი პირველი სესილი იდგა აი აქ. მერე სესილი ჩამოიყვანე და ძლივს მე ავდექი აქ. კაი, აი. დაინახეთ ჩემ კლასელები. და აქ ეს ჩამოკიდული და ეს მზე. კარგეთ, პაკა. მოიცა არ ნახოთ ბარბარე გოქაძე, არა ბარბარე გაბრიელი, ტასო, ნუცა, დემეტრე, სანდრო, გაბრიელი, მელანო, ისა რა ქვია, ნია, ბარბარე, გიო, სესილი, ანანო, გიო, გაბრიელი, ისა და რა ქვია მას არ ვიცი. ხო, ისა და ივანე შემდეგ ლუსი, ლუკა, ლილე, კახი, ხატი, სანდრო, ანანო და საბოლო კვარაცხელია, ოღონ გაბრიელი. კაი, ეს ნია, აი აქ არა ნიას ფოტო გადადააკრეს აქ. და მისი ის არ არის, იმიტომ რომ მას ტვინში სიმსიმები აქვს და არ წამოდის საფრანგეთში თუ რაღაცაშია და ყველგან წაიყვანეს, ყველა საავადმყოფოში წაიყვანეს და ხო. და ჩვენთან იყო ერთხელ, მე არ ვიცოდი რატო ტირო და დედა შენთან მინდაო და მელანო ევნეო და მეორე გავკვეთილზე შენ დედა წაგიყვანსო და ეხლა მე მივხვდი რომ ტვინში სიმძიმეები ქონდა და მივხვდი. ჩემ ბებომ ნახა ცეკვაზე და უთხრა რაო, მაგრამ გაშტერებული იყურებდა და ტელეფონი მისცა და ყურებდა. ხო, ძალიან ცოდვანია, როგორც იცით. მე მგონი ნიას დედაც აქ არის და აი რანაირად მოვიდა სიმსიმები. ხო და აი ხო ჩანს რომ დაკრული აი რაღაც მზე აქვს ამას. და ეზოში გადავღო და ხო ძალიან ცუდი მოვიდა, აი ძლივს მე არ მომივიდა. კაი, პაკა.